ევროკავშირის ლიდერების შეხვედრაზე განხილვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი უკრაინის ომი იქნება. 27 ქვეყნის ლიდერები ბრიუსელში შეიკრიბნენ. სამინისტრო უკრაინის საკითხის განხილვით დაიწყო. სამიც ესწრება უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკიც, რომელიც ევროკავშირის ლიდერებისგან კიევის მხარდაჭერის გაზრდას და რუსეთის წინააღმდეგ უფრო მკაცრი სანქციების დაწესებას მოითხოვს. ჩვენ ძალიან გვჭირდება ერთიანობა შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს და ევროპის ქვეყნებს შორის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გვჭირდება ეს ერთიანობა, რათა მივაღწიოთ მშვიდობას და ვფიქრობ, მხოლოდ ერთად შეერთებულ შტატებს და ევროპას შეუძლიათ პუტინის შეჩერება და უკრაინის გადარჩენა. ფიქრობ, კვლავ უნდა გვქონდეს შეერთებული შტატების და ევროპის ერთიანობის იმედი. ძალიან რთულია უკრაინის მხარდაჭერა ამერიკის დახმარების გარეშე და სწორედ ამას განვიხილავთ პრეზიდენტ ტრამპთან, როდესაც ის თეთრ სახლში იქნება. ჩვენ უნდა ვისაუბროთ თუ როგორ შეგვიძლია უკრაინის უფრო მეტად მხარდაჭერა. ამ საკითხს ეხება აქ ზელენსკის შეხვედრებიც. ნებისმიერი ბიძგი მოლაპარაკებებისკენ ნაადრევად სინამდვილეში იქნება ცუდი გარიგება უკრაინისთვის. ყველა სხვა მოთამაშე მსოფლიოში ყურადღებით აკვირდება, როგორ ვიმოქმედებთ ჩვენ ამ შემთხვევაში და შესაბამისად ჩვენ უნდა ვიყოთ ძლიერები. სირია გვაჩვენებს, რომ რუსეთი არ არის დაუმარცხებელი და ჩვენ სათანადოდ უნდა შევაფასოთ საკუთარი ძალა.